데 가자 이거. 아시아에 있을까? 가렙 쉬기트나 있구로. 가렙이 고는 니가 쓰는 다가다 빨아거든. 그럼 가모 어디 가일라 빨아. 빨아 그렇게 가. 순찬데. 그래 가 인터레스 순찬데. 순찬데. 가가 인터레스 없이. 마 인터레스. 가에 쓸 거라도 민찬데. 아시아에 있을까? 오케이. 가모 올린다 가자 이거. 괜히 기트에서 가렙이도 다 가도 다 아시아 오셔 다라베. 사무셔 오셔 그래. გამარტივად სამუშაო ვიზიტი იყო იმ კუთხით რომ ალბათ გაინტერესებთ რომ გუშინდელი დღე უფრო მოსილება ცნობა ფაქტორად აჯარის უმაღლესი საბჭო როგორც კი შეიძლება უფრო მოსილება წდება მაგრამ გრძელდება სანამ დაინიშნება ახალი თავმჯდომარე ასე რომ ვაგრძელებ ბაღალთიან რაიონებში შემოვლას სამუშაო ვიზიტით რა თქმა უნდა გავესწრო რა თქმა უნდა მემშვიდობები კოლექტივებს და ეს ამ თავარ მიზეზს ბატონ მოღვაწეობას უაპირებო განაცხადო გეტყვით ყველაფერსო საქმიანი შეხვედრა იყო, არჩევნების დამთავრდა, ეს არჩევნების შედეგად გამოწვეული სიებცხელება უკვე ნელდება თითქმის. დეპუტატები იყო, მაჟორიტარი დეპუტატები და ეგეგმა მოსახლეობასთან შეხვედრა, არჩევნებთან შეხვედრა და ფაქტობრივად ყველანი ხდება გაწერილი გეგმა გრაფიკი მოსახლეობასთან შეხვედრის. მეტი არაფერი შეიძლება. მე ვარ დეპუტატი და დეპუტატებთან შევხვდი ჩვეულებრივად. ეს არის ადგილობრივი საკრებულოს დეპუტატები, წარმომადგენლები ხალხის. მე ვარ საქართველოს პარლამენტის წევრი, შუახევის მუნიციპალიტეტიდან და უნებრიო შევხვდი ადგილობრივი მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრებს. ზან ჩვეულებრივი ფორმატი. ჩვეულებრივი შეხვედრა იყო, ჩვენ გავალთ ყველაზე ხალხთან და ხალხს შევხვდებით და ერთობლივად მაქსიმუმს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენი რეგიონი უფრო მეტად განვითარდეს და ჩვენი შეგნებულად არ დავესწარი, მე არ მქონდა მაგათთან არავითარი შეხება და არც მაინტერესებდა რაზე ამოვიდანები, როგორც ინფორმაცია გამოვიდა, თითქოს გამოსამშვიდობლად ამოვიდა ვარშავამდე და წავიდა. სხვა ინფორმაცია მე არ აქვს. ახლოსნებაში ვინც გაგოვიდნენ, არც ერთი არ ესწრებოდნენ ამ შეხვედრას. იყვნენ მიწეული, მაგრამ არ დაესწრო. სამუშაო ტიპის შეხვედრა იყო. რა სახის სამუშაო? სამუშაო ტიპის შეხვედრა იყო. იცით რომ ქუშინ უმაღლეს საბჭოს ჩატარდა. უმაღლეს საბჭოს შესაბამისად უბნეო მოსულება შეუწყდა თავრობას. მაგრამ სანამ დაინიშნება ჩვენ გვაქვს უბრალოდ მოსლეო გავაგზავნოთ ასე რომ მოვედით საკრებულოში, მოვედით გამგეობაში, გავიარეთ ქედის მუნიციპალიტეტში მიმდინარე საკითხები. თელაჭარაზე ერთი ტევეც რა თუ ერთი ხარ ოპერაციული ძე მოჭადა ტევეც კარგად იყო. სამუშაო შეხვედრა იყო. იცით რომ გუშინ ჩატარდა უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარე აიჩის პირველი მოწვევის უმაღლეს საბჭო იყო. ამოვიდა დღეს შეხვდა ფაქტიურად ჩვენ. უბრალოდ მოვილაპარაკეთ ჩვენ ვაგზელებთ ჩვენ მუშაობას ჩვეულებრივად. ანა პოლიტიკური ნიშნით განსხვავება მოსახლეობისა და ჩვენზე დაკისებულ მოვალეობას შევასრულებთ. უბრალოდ ჩვენ გარკვეული პერიოდისათვის მადლობა გადავუხადა
თანამშრომლებს იმისათვის რომ ერთად მუშაობდით, ფაქტიურად დადგება დრო იმისა, რომ მთავრობის თავმჯდომარეს აირჩევენ და ხოლო შეხვედაზე ამოვიდა და დაგვემშვიდობა და წავიდა. ეს და ეს იყო. შეიძლება კონკრეტულ რასაკითხებზე ისაუბროთ? ძირითადად არაფერზე, უბრალოდ შინაურად გაგვესაუბრა აი ამ თემებზე. კი.